Darmani atuara, misi gare mocua aketeps, am quelapers, ai magalita da ketepsi, um da carmo mobzan de sis, vajbatoni, zonderi, in me melor wachnaze. Axis, trenta. Via haiakrozis, Darmani, zonderi, melor wachnaze, amasina, tramodini, metrisukan, megachlit, mitreuli, architecturis, samsahushi, so that shawit tetaze, meubnebondu, cultur, mekudrobis, anonis, enit, mulaparak, adamias, meubnebondu, unda gas, and nebarto, chemi, sahli, dan otstat, metrci, machino, the sculptur, mekudrobis, anonis, mihedit, ormus. Metri, ეს არის ფიზიკური დაცვის არეალი და იქ არ შეიძლება მსგავსი შენობების აღმართვა როგორიც აღმართვასაც იქ აპირებდნენ. Მელორ მაჩნაზე გაურკვეველი სტატუსით ბრძანდებოდა და ლობირებდა არქიტექტურის ზონალურ ეგრეთ წოდებულ ზონალური კომისიის ხდომაზე ამ ვიღაც ინვესტორს თუ ფულის ტომარას თუ რა ვიცი ვირაც გნებავთ ის დაუძახეთ და ნარმანია ამაზე შავით თეთრზე ვესაუბრებოდი კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონის შესახებ და ნარმანია თავხედურად მეუბნებოდა და მისი ვიცემერი ლაშა აბაშიძე რომ წადი იჩივლეს სასამართლოში ძალიან ძიმე იყო ჩემი აზრით ის ყველაფერი რაც ეხა მოვისმინეთ ძალიან საინტერესო ნარმანია ზონდერი ვიქნები კი ცოტნე გამსახურდიასთვის ნარმანია ზონდერის ვიქნები და ყველა იმ ადამიანის ვინც საღათ აზროვნებს ამ ქვეყანაში ცოტნე გამსახურდიასგან განსხვავებით პირველ რიგში პატივისცემ საზოგადოებას და აქ ყოფ სტუმრებს მივესალმები და თავისუფლება არ მივეცი იგივე ეპითეტით შევამკო ბატონი ცოტნე რიგის მან ვერ შეამკო ბატონ ცოტნეს მაგ ეპითეტით იმიტომ რომ ბატონი ცოტნე შეგან განსხვავებით ჩვენგან განსხვავებით დილობა მაგ და გისმენდით თორე ყვირილი იმდენი ვიცი შეგან გაყვირები მე ახლა შე ზონდერო შე მაიმუნო შე დილობა შე უზრდელო შეები ვიღაცა შე ზონდერო მაიმუნო შე შეურედი ხარ ამხელა კაცი ადი ადი მაგუთები აიღე რომ მეუბნებოდი 150000 დოლარი მაგ აქ ჩადებული და გაჩუმდი ხმა არა მოიღო იმასაც ამაზე იყო რომ კანონის მიხედვით მოხდარი იყო ყველაფერი. კარგი, გაჩუმდი ახლა, გაჩუმდი საერთოდ ეს რა დასაპატიჟებელი იყო ეს სამარცხინო ტიპაჟი საერთოდ ამის ის მომიყვარეთ აქა.